güvenecek zapatıyor dolabımız. Magali, sorular. Რომელიც იმავდროულად თელავის საგრაფოს თავმჯდომარეც გახლა. დღეს თელავში ტარდება კარტოფილი, ჩამოტანებულები არიან ჩვენი ჭადრაკის კარტოფილი, ჭადრაკის მარცვლოვები, გელაფოდენაშვილი, აქ ასევე აქ არის კალდოე ნონა გაფრენდაშვილი. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ თელავს კიდევ ერთხელ დაშვილებით ვარ, რომ მასპინძლობს ასეთ ღირსეულ ადამიანებს. გაიმართება ეს ტურნირი, საღამოს იქნება დაჯილდოება, მე თვითონ მონაწილეობს ამ წარმატებებს და საერთოდ რაც მეორე იქნება ასეთი აქტიურობი თელავში, ძალიან მნიშვნელოვანი ჭადრაკი, ძალიან დიდი მომავალი აქვს განსაკუთრებით თელავის სინამდვილეში, იმიტომ რომ თელაველებმა კახელებმა დაამტკიცეს, რომ ძალიან ძალიან მაღალ სივრცეებს იპოვენ ამ მიმართულებას. მე არის ერთი ტურნირი, თანაც აქ არ აქვს წონი რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ ვითამაშებით ახალგაზრდებს, აქ არიან ნაკრების კანდიდატები, რომლებიც ვითამაშებენ, საინტერესო იქნება ახლა ნახოთ ჩვენ სასახლეში, რა თქმა უნდა, იმათ ჩვენთან ახ თავისი ასაკით დიდი უპირატესობა აქვს და ის რომ მოქმედი სპორტსმენები არიან მა ჩვენ ვეტერანთა ტურნირში ვთამაშობთ სისტემატურად და ხოლოთ ამით გამოვირჩევით, ასე რომ საინტერესო იქნება. ნახოთ როგორ იქნება, ვერაფერს ვერ ვიტყვი, როგორ წარიმართება პაიქობა. მაგრამ თვითონ გრძელდება ეს ტრადიციები კახეთში, მისასალმებელი გახდება.